მოგესალმებით ეთერში რა გადაცემა ქვის აქცენტი აირაის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი კვლევის თანახმად საქართველოს მოსახლეობის 60%-ზე მეტს არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია ევროკავშირის წევრობისთვის კანდიდატის სტატუსის შესახებ, ასევე რას ნიშნავს ის 12 პუნქტი, რაც ქვეყანა უნდა დააკმაყოფილოს. რას ნიშნავს ზუსტად ეს პუნქტები და როდამდე აქვს ქვეყანას ვა და მათ შესაძლებლობა საქართველოს უფრო ცდად სასაუბროდ ევროპის დროით, ასოციაცია ევროპის დროით თავმჯდომარე ეკა ქარდავა გვერდობა. მადლობა ქაბატონ ეკა, რომ გამონახეთ დრო და გვერდობით მართლაც საინტერესო საკითხს სასაუბროდ. ჩვენ მსმენელი მოგესალმებით და თქვენს მაყურებელს მივესალმები. მადლობა. ჩვენი მსმენელისთვის პირველ რიგში რომ გავმარტოთ, ზოგადად რას ნიშნავს ევროკავშირის კანდიდატის წევრის სტატუსი და რა მნიშვნელობა აქვს მას ქვეყნის მომავლისთვის და აწყოსთვისაც ასევე. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. თავიდანვე უნდა აღნიშნო, რომ ევროპულ ინტეგრაციაზე, ევროპული ასოცირების პროცესებზე ყოველდღიური მსჯელობა, დისკუსია არსებითად მნიშვნელოვანია, მართლაც ძალიან მწირი ინფორმაცია მოსახლეობას და გარდა ამისა საჭირო არის ახსნა მოვლენების არამხოლოდ მიმდინარე და ფრაგმენტულ ჭრილში მოსახლეობა ძალიან ხშირად უნდა იცოდეს დინამიკას, პროგრესის, რომ ჩვენ არ გამოვიყურებოდეთ მხოლოდ ნეგატიური, ასე თქვა, შესრულების კონტექსში, არამედ გვესმოდეს ქონდა თუ არა მიღწევები და პოზიტიური ნაბიჯები ამ მიმართულები და დაბალანსებული გამჭვირვალე ინფორმაციას ფლობდეთ. კანდიდატობის სტატუსის მინიჭება, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისკენ, რომ ქვეყანა დაიწყოს გაწევრიანებასთან დაკავშირებული პროცესები, ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებული პროცესები. სხვათაშორის ეს არის იმ კოპენჰაგენის კრიტერიუმების ფარგლებში. აქვე უნდა ვახსენო, რომ კოპენჰაგენის კრიტერიუმები ევროკავშირმა სპეციალურად შექმნა და მოამზადა პოსაბჭოთა სივრცისთვის. ამიტომ ეს ძალიან სპეციფიკურია ზუსტად იმ ქვეყნებისთვის, რომლებმაც გამოიარა საბჭოთა პერიოდის მართველობა და იმ პოლიტიკურ კრიტერიუმებში შეტანილია ისეთი მოთხოვნები, რომელიც მძლავრად არის დამახასიათებელი და აქ არ იგულისხმება მარტო საქართველო, ნებისმიერი სხვა პოსაბჭოთა ქვეყანა და რომელმაც ეს უნდა გადალახოს. გარდა ამისა, მე მინდა ვთქვა ზოგადად, რომ კანდიდატობის სტატუსის გზა და შემდგომ კი გაწევრიანების გზა გაიარა ძალიან ბევრმა საბჭოთა ბლოკის ქვეყანამ, საბჭოთა კავშირის ქვეყნებმა. ეს იმისი მანიშნებელია, რომ სხვებისთვისაც არის ნამდვილად ეს პერსპექტივა, თუმცა აქ გასაზრებელია ისიც, რომ როგორც საქართველოსთვის, არც დანარჩენი სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც უკვე თუნდაც წევრები არიან, რომლებსაც უკვე აქვთ კანდიდატობის სტატუსი, არც ერთისთვის ეს არ ყოფილა მარტივი და იოლი გზა. ამიტომ ჩვენ უნდა შევხედოთ თუნდაც კრიტიკას, თუნდაც იმ რეკომენდაციებს, რაც არის ევროკავშირის მხრიდან ძალიან ბუნებრივად, თუნდაც შედარების კონტექსში, იგივე უკრაინასთან, იგივე მოლდოვასთან დაკავშირებით, მეცაც გეტყვით, საქართველოს წარსულშიც არაერთხელ მიუღია კრიტიკული რეზოლუციები, დასკვნები. მე ფაქტსაც გეტყვით, 2003 წელს, როდესაც ევროკავშირმა ახალი დიდი პროგრამა შეიმუშავა, უფრო ფართო ევროპა და ფართო მზერა სამეზობლოსკენ, საქართველოს საერთოდ არ მოექცა მაშინ ამ, ასე ვთქვათ, პროგრამის ფარგლებში, მაგრამ მოექცა რუსეთის ფედერაცია სპეციალური სტატუსით. წარმოგიდგენიათ, მაშინაც როგორი გულდაწყვეტა ჰქონდა, ну, რა თქმა უნდა, მოექცა უკრაინა და მოლდოვა, ისინი ყოველთვის პრიორიტეტულები იყვნენ გეოგრაფიული კრიტერიუმის გათვალისწინებით, იმიტომ რომ განგრძობადობა, ტერიტორიული განგრძობადობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირისთვის, მაგრამ არ დაგვიყრია მაშინაც ფარხმალი. უარი არ გვითქვამს არაფერზე, ქონდა მუდმივი ბრძოლა, მუდმივი შესრულება ან არ შესრულება გარკვეული რეკომენდაციებისთვის და ასე ვთქვათ, პესიმისტურ მდგომარეობაში საზოგადოება არ გადავარდნილა, თუმცა იმასაც ვაღიარებ, მაშინ ასეთი ინფორმაციული ველიც არ ქონდა და ამდენი მედია საშუალებებიც არ იყო საქართველოში.
მადლობა. მოდი დავიწყოთ პირდაპირ თითოეული პუნქტიდან. პირველი გახლავთ 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთების გადაჭრაზე არის საუბარი, პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირებაზე და ასე ვთქვათ მეტნაკლებად შეძლების დაგვარად პარტიებს შორის თანამშრომლობაზე და ასე ვთქვათ ამ დაძაბულობის შედარებით შემსუბუქებაზე. როგითხრათ, აი რას ნიშნავს ეს დღევანდელი რეალობისთვის საქართველოში და რა მდგომარეობა გვაქვს დღეს? სხვათაშორის მე ვეცდები მაქსიმალურად არაპოლიტიკურად და არაპოლარიზებულად ვუპასუხო ამ საკითხს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ექსპერტების მხრიდან, რომ კიდე უფრო ისეთი მოსაზრებები არ გამოთქვან, რაც კიდე უფრო მეტ პოლარიზებას შეუწყობს ხელს. რა თქმა უნდა, აი 12 რეკომენდაციაში რიგითობის მნიშვნელობა ძალიან ასე ვთქვათ არსებითია და ევროკომისიამ დაიწყო ზუსტად პოლარიზების საკითხით ამ რეკომენდაციების გაცემა საქართველოსთვის. და ძალიან მარტივად უნდა გავიგოთ, ეს არ უნდა გავიგოთ ისე, რომ საერთოდ ერთმანეთს არ ეკამათებოდნენ და ერთმანეთს არ უპირისპირდებოდნენ ხელისუფლება და ოპოზიცია და ზოგადად პოლიტიკური სუბიექტები, წარმოუდგენელია მაშინ, ხომ? რა უნდა მათ შორის განსხვავებაც უნდა იგრძნობოდეს და ხალხი უნდა უსმენდეს ამ განსხვავებულ ხმას. მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ არის განსაკუთრებული საკითხები, სადაც შეთანხმების პროცესი მნიშვნელოვანი არის და არ უნდა იყოს ყველგან და ყველაფერში ისეთი პლურალიზმი, რომელიც დაგვაშორებს დემოკრატიას და დაგვაშორებს ასე ვთქვათ ევროპიზაციას. ამიტომ აქ მითითებული იქნა იმის საფუძველზე, რაც 19 აპრილის შეთანხმებაში იყო, ხომ? ჩვენ თუ ახლა 19 აპრილის შეთანხმების ტექსტს მიუბრუნდებით, იქ ცალსახად ნათქვამია აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური სუბიექტი უნდა შეთანხმდნენ და ერთი კვირის ვადაში უნდა შევიდნენ პარლამენტში და დაიწყონ დანარჩენ საკითხებზე უკვე აქტიური საკანონმდებლო და მონიტორინგის პროცესები. თქვენ იცით, რომ გართულებული გახდა, მეცაც გეტყვით, 18 აგვისტოს, შეიძლება ახლა რიცხვი მეშულებოდეს, ამ წლის აგვისტოში ევროკომისიამ გამოსცა საქართველოსთან მიმართებით ანგარიში, ანუ ასოცირების შეთანხმების შესრულების ანგარიში და პირდაპირ აღნიშნა, რომ შედგა ტექსტი, მას შეუერთდნენ პოლიტიკური სუბიექტები, მაგრამ ივლისში, ანუ აპრილის შეთანხმება ივლისში დატოვა ქართულმა ოცნებამ და მხოლოდ ამის შემდეგ შეუერთდა ნაციონალური მოძრაობაო. ანუ ევროკომისიამ ძალიან ობიექტურად, დიპლომატიურად და დაბალანსებულად გვითხრა, რომ ხელისუფლებამ დატოვა, მაგრამ თავარი ოპოზიციური, ასე ვთქვათ, პარტია ვინც იყო, ის მხოლოდ ამის შემდეგ შეუერთდაო. ანუ ნიშნავს, რომ ორივე მხრიდან ისე ვიყო პრობლემა და ეს არისო ცალმხრივი, ასე ვთქვათ, პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში არის მართველზე და ხელისუფალზე. ამდენად კიდევ ერთხელ ასე მოკლედ ვიტყვი, რომ მინიმუმ ევროპული ინტეგრაცია და მინიმუმ მისი დაცვისთვის, მისი გადარჩენისთვის, ხალხის კონსოლიდაციისთვის, პოლარიზების შემცირებისთვის, ყველამ უნდა იყოს პასუხისმგებლობა, აბსოლუტურად ყველამ, და დაიწყონ დანარჩენ საკითხებზე შეთანხმება. რაც არ უნდა განსხვავებული მოსაზრება ჰქონდეთ, მაინც შეთანხმება. იცით, აი ესეთ კომპრომისებს გულისხმობს, ხო? კომპრომისებს, დიახ, ასეთ აი ესეთ შედარებას მოვიყვანდი. თვითონ ევროკავშირი ძალიან ჭრელია, 27 სახელმწიფოსგან შედგება. არაერთხელ ქონიათ შეთანხმებლობა, არაერთხელ ქონიათ სტაგნაცია, ქონდათ ცარიელის კამის პოლიტიკა, სადაც ქვეყნები არ მონაწილეობდნენ და სპეციალურად გადაწყვეტილების მიღებასაც ბლოკავდნენ, მაგრამ რა არის ეს ევროპული გამოცდილება? რაც ყოველას ინტერესია, იქ შეთანხმდე. თუ ყველაფერში არ თანხმდები, სადღაც მაინც შეიძლება ინტერესი და წერტილების კვეთა და ზუსტად აი ეს უნდა გამონახონ პოლიტიკურმა, ასე ვთქვათ, პარტიებმა ერთმანეთში.
მადლობა. შემდეგი პუნქტი გახლავთ სახელმწიფო ინსტიტუტების სრულყოფილი მუშაობისთვის მათი ეფექტურობის გაზრდა, ანგარიშვალდებულების გაზრდა, დემოკრატიული პრინციპების ვთქვათ მიყოლა და ზედამხედველობის ფუნქციების გაძლიერება. აი მეტი რა ვითხრათ ამ თემასთან დაკავშირებითაც, რა იგულისხმება? სხვათაშორის ეს 12-ვე რეკომენდაცია ევროკავშირის კოპენჰაგენის კრიტერიუმებში პოლიტიკური კრიტერიუმის ნაწილია. და ჩვეულებრივ აქ რაც ჩამოყალიბებულია, სტანდარტული ნარატივი არის ნებისმიერი სხვა ქვეყნის მიმართ. მაგალითად, იგივე ნარატივი არის და იყო უკრაინის მიმართ, იგივე ნარატივი იყო და არის მოლდოვას მიმართ და ასე შემდეგ. ანუ არ შეიძლება ზოგადად ჩვენ გაწევრიანებაზე ვსაუბრობდეთ, მითუმეტეს პერსპექტივა უკვე გვაქვს და მეცელოდებიან ამ წუთა საქართველოსგან, ჩვენ ეს ნაწილი გამოტოვოთ. არ არსებობს პოლიტიკური კრიტერიუმი დემოკრატიული და სტაბილური ინსტიტუტების გარეშე. ეს არ არის საკმარისი ის მარტო დემოკრატიული იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ეს დროის გარკვეულ მონაკვეთში ასე ჩანდეს, ხოლო სტაბილურობის კონტექსში ქონდეს ხარვეზი, ნიშნავს, რომ თუ ინსტიტუტი ადგას დემოკრატიის გზას, ის უნდა შენარჩუნდეს და კიდევ უფრო გაძლიერდეს. ამაზე არის საუბარი და რა თქმა უნდა აქ ერთვება ნებისმიერი ის ინსტიტუტი, რომელიც სახე არის, სახელმწიფო სახე არის, ხო? ნებისმიერი კონსტიტუციური სუბიექტი, როგორიც არის თუნდაც მართსაჯულება, როგორიც არის საკანონმდებლო ორგანო, როგორიც არის აღსრულება და იმპლემენტაციის ორგანოები, როგორიც არის ადგილობრივი თვითმმართველობა და მუნიციპალიტეტები, მით უმეტეს ჩვენ ასიმეტრიული მმართველობა გვაქვს და ავტონომიური რესპუბლიკის მმართველობა შემოდის. ანუ ნებისმიერ კონტექსში, ცენტრსა და რეგიონებში დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბება, ჩამოყალიბებულთა სტაბილურობა და რა თქმა უნდა საარჩევნო სივრცის გაუმჯობესება, სხვათაშორის ისევ აგვისტოს ანგარიში მოექცა არჩევნებთან დაკავშირებული საკითხი. სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ ევროკავშირი არ აყენებს ლეგიტიმაციის პრობლემას არჩევნებთან დაკავშირებით, ის ცნობს ლეგიტიმურად არჩევნებს, ის ამბობს, რომ ჩატარდა კონკურენტუნარიან გარემოში, ასე ვთქვათ, იყო ასე ვთქვათ გამჭვირვალობა და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, აქვე მიუთითებს ის, რომ პრობლემები იყო ზეგავლენასთან დაკავშირებით, ანუ არჩევნების ჩატარების ზეგავლენასთან დაკავშირებით, რაც მომავალში უნდა აღმოიფხვრას და ისევ უნდა განხორციელდეს, როგორც საკანონმდებლო ცვლილებები, ასევე იმპლემენტაციის კონტექსტის საარჩევნო კოდექსის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით, რომელიც წლებია საქართველოში. მოდით ესე ვთქვა, ჩვენ 30 წლიან ევროპულ ინტეგრაციას გავდივართ და წლებია ეს რეკომენდაცია დგას საქართველოს წინაშე. აქვე გითხავთ შემდეგ პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც მართსაჯულების რეფორმას და მის გამჭვირვალებას გულისხმობს და მეხუთე პუნქტს დავამატებ, მე უკაცრავად მეოთხეს, ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობას და ასე ვთქვათ მის ფუნქციის ყველა საკვანძო საკითხების გათვალისწინებას, აი რას გულისხმობს ესეთიც, რომ გავგანმარტოთ ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. დემოკრატია და მათ შორის ვიწროთ ევროპიზაცია უბრალოდ წარმოუდგენელი არის დამოუკიდებელი და თავისუფალი სასამართლოს გარეშე, ხომ? სასამართლოს რეფორმაც არ არის ჩვენთვის პირველი და ახალი. ჩვენ თუ სხვათაშორის ნებისმიერ ამ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ახლა ჩვენ მივყვებით, თუ დავაკვირდებით საერთოდ ევროკავშირმა საქართველოს მიმართ დაიწყო ყოველწლიური ანგარიშების გამოცემა 2006 წლიდან. აი რომ მოვყვეთ 2006, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. მე 14 წლიდან უკვე ასოცირების შეთანხმების შესრულების კონტექსტში ჩვენ ვერ ვნახავთ ვერც ერთი წლის ანგარიშს, სადაც ეს საკითხები არ არის ჩადებული საქართველოსთან მიმართებით. და ევროკავშირს აქ უნარი აღიაროს პროგრესი, რაც განხორციელდა და ამავდროულად გითხრას, რომ კიდევ გაქვს პრობლემები. ანუ ეს არის ძალიან სერიოზული დინამიკის გზა.
ამ წუთასაც არის პრობლემები. რა თქმა უნდა, ჯერთი ჩვენთან ცნობილია ხანგრძლივი მართლმსაჯულება, ხო? იქ სადაც უკვე ჩვენ საუბრობთ ხანგრძლივი და მართლმსაჯულება, მართლმსაჯულება დაკნინებულია, ნიშნავს, რომ ეს უკვე პრობლემა არის, სხვა თუ არაფერი. მართლმსაჯულების სფეროში პრობლემა არის მოსამართლეთა, ასე ვთქვათ, კანდიდატურების დაყენებისა და შემდგომ უკვე არჩევის დანიშნვის წესი. ევროკომისიამ აღნიშნა თავის ანგარიში, რომ ძალიან სწრაფად და ფორსირებულად მოხდა იმის გათვალისწინების გარეშე, რა რეკომენდაციებიც იყო ვენეციის კომისიაში. თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ ნაწილობრივ იქნა გათვალისწინებული, არასრულად ნაწილობრივ იქნა გათვალისწინებული, მაგრამ ის სრულად არ იქნა გათვალისწინებული და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს საზოგადოების მხრიდან დობის საკითხზე. ანუ როგორი ნდობა არის საზოგადოებაში მართლმსაჯულების სასამართლო სისტემის მიმართ. მე ხა იურისტი ვარ და ლექციებზე შევდივარ და ჩემ სტუდენტებთან შემაქვს საუკეთესო გადაწყვეტილებები ქართულ მართლმსაჯულებაში. კერძო სამართლის ნაწილში, შრომის სამართლის ნაწილში და აი არის აი ვარსკვლავები, რასაც ქვია, რომლითაც იამაყებდა ნებისმიერი ქვეყანა, არათუ საქართველო. მაგრამ უყურეთ რა შეასაქმე, ეს კარგი პოზიტივი რაც ხდება, ძალიან ხშირად ეწირება იმას, რაც ცნობილ და პოპულარულ საქმეებზე ხდება, ხო, მართლმსაჯულებაში. და ევროკომისია პირდაპირ ასახელებს, რომ ეს არის მედია დამოუკიდებლობასთან დაკავშირებული საქმეები, ეს არის თუნდაც სტრასბურგის შუალედური ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, ყოფილი პრეზიდენტის მიმართ განხორციელებული, ასე ვთქვათ, მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით ეს არის თბილისის დამფუძნებლების საქმეები, ანუ თვითონ ასახელებს ამას ევროპული კომისია და აი ამ უყურეთ ძალიან ესეთი პოპულარული საქმეები მთლიანად ჩრდილავს თუნდაც იმას, რაც მიღწეულია და თავის დროზე ევროკავშირსაც აღიარებული აქვს, რომ საქართველოს აქვს პროგრესი. ესე იგი, რა უნდა ისწავლოს ჩვენმა საქართველომ? აი ზუსტად, სადაც ყველაზე დიდი საზოგადოებრივი ინტერესია, იქ არ იყოს არანაირი ზეგავლენა. ეს არ ნიშნავს ეს რეკომენდაცია, რომ ჩვენთან სასამართლო და მართლმსაჯულება არ დგას მოწოდების სიმაღლეზე, პირიქით მეოთხე ტალღა ხორციელდება საქართველოში რეფორმების, ნიშნავს, რომ სამი ტალღა გავლილი გვაქვს და გვაქვს პრობლემები მეოთხე ტალღაზე, მაგრამ ნიშნავს, რომ ზუსტად ყველაზე მნიშვნელოვანი, სადაც განსაკუთრებული ინტერესია საზოგადოების მხრიდან, არანაირი ზეგავლენა და ზეწოლა არ უნდა იგრძნობოდეს. ინდიკატორი არის ხალხი. ხალხი თუ ნდობას არ უცხადებს და ეს იცის ევროპამ, რა თქმა უნდა, ის რეკომენდაციაში შემავალი საკითხი გახდებოდა და გახდა კიდევაც. და ანტიკორუფციულთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ აქაც იგივე მდგომარეობა გვაქვს. საქართველო მიეკუთვნებოდა იმ ქვეყნების რიცხვს, სადაც ევროკავშირი საკმაოდ დადებით ანგარიშებსაც გასცემდა და ამბობდა, რომ საქართველო მნიშვნელოვნად ანახებს პროგრესს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში. საერთოდ დიახ, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს შეიძლება წყაროებითაც გადამოწმდეს. აი ჩვენ რო ყოველწლიური ანგარიშები ვნახოთ, ეს შეიძლება წყაროებითაც გადამოწმდეს და ესეც უნდა იცოდეს ხალხმა, რომ ჩვენ დინამიკაში რაღაცა ერთ ადგილას არ ყოფილვართ, რაღაცას ვაკეთებდით ყოველწლიურად და პროგრესი ჰქონდა. მაგრამ ამ ანტიკორუფციული, ასე ვთქვათ, სააგენტოს როგორც ინსტიტუტის მიმართ დამოკიდებულება ზუსტად ისე უნდა განვიხილოთ, როგორც სასამართლო ინსტიტუტების მიმართ უნდა მართლა გაჩნდეს ხალხში ნდობა. საერთოდ ნებისმიერ ქვეყანაში ხალხი არის ყველაფრის ინდიკატორი. ხალხი უნდა ენდობოდეს და კანონიერ ნდობას უნდა უცხადებდეს ნებისმიერ ინსტიტუტს. ჩვენ შესაძლებელია ძალიან ბევრ გაკეთებულ საქმეებზედაც ვისაუბროთ, მაგრამ თუ მივალთ და ხალხის გამოკითხვით ბოლოს ვიგებთ, რომ არ ენდობა, ესე იგი უნდა ვაღიაროთ, რომ კიდევ არის პრობლემა და გასაკეთებელია. ზუსტად ასე არის აღიარებული ამ შემთხვევაშიც და სხვათაშორის ეს ანტიკორუფციული და ზოგადად პოლიტიკა ძალიან ძიმე და სენსიტიურია ნებისმიერი
ისევ და ისევ პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის. საბჭოთა კავშირის ქვეყნების გაწევრიანების საკითხი ყველაზე რთული იყო ევროკავშირისთვის. და რატომ? მათ იცოდნენ, რომ არა მარტო სახელისუფლებო სტრუქტურები, ხალხი იყო ამ კორუფციაში მასიურად ჩართული და მასიურად ეს მენტალობა არის საზოგადოებაში. ეს არ არის მარტო ინსტიტუტების. კი, და ამიტომ ყველაზე მეტად ამისი ეშინოდა. იგივე პრობლემა დგას მოლდოვასთან და უკრაინასთან მიმართებით. მეცაც გეტყვით. უკრაინა ყველაზე დიდი კორუფციის ქვეყნად ყავდა გამოცხადებული. ხა თქვენ თუ 2021 წლის ევროკავშირის აუდიტორთა სასამართლოს ანგარიშს წაიკითხავთ, აი სულ რაღაც 1 წლის უკანდელ ამ დოკუმენტზეა საუბარი. ამბობს, რომ უკრაინაში არა მარტო დიდი კორუფცია, ის ელიტური კორუფცია, არამედ ყოველდღიური და წვრილმანი კორუფცია და ეს ხალხისთვის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა არის. და ეხა ჩვენ ამასთან შედარებით საკმაოდ წინ ვართ. ჩვენთან ყოველდღიური კორუფციის, ასე ვთქვათ, უკვე სახელმწიფო ინსტიტუტებში მსგავსი რაღაცა ნამდვილად არ ხდება, ან ეს თუ ხდება უმნიშვნელოა, იმიტომ რომ ეს აღიარებულია, რომ საქართველოს ეს დაამარცხა, მაგრამ ჩვენთან რჩება უფრო დიდი და მაღალი და ელიტური კორუფციის. კი, ძალიან პრობლემა. და ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის მხრივაც ამბობს, რომ მაინც არის ძალიან ბევრი რისკი დღევანდელ სხვადასხვა სახელისუფლებო ორგანოში კორუფციის რისკების და მე თქვენ საუბრობდით საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობაზე, რომელიც ძალიან ბევრ კარგ მაგალითს მოიცავს და შეიძლება საქართველოს მაგალითით ასევე გახდეს სხვა ქვეყნისთვის მაგალითი, მაგრამ ალბათ ხაზგასაცემელია ისიც, რომ ხშირად ეს ხაზი იმასაც, რომ აღსრულების ნაწილი უჭირს ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ შეიძლება რომ თქვათ ფურცაზე გიწერია რაღაცა კანონმდებლობა, რომელიც მორგებულია საერთაშორისო სტანდარტებს, მაგრამ მეორეა რაღაცა. რა როგორ თქმა უნდა, გაძლიერებით, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით აღსრულების ნაწილი. იმპლიმენტაცია. და ამას პოლიტიკურ ნებას ჭირდება, კიდევ რა არის საჭირო ამისთვის. იცით, როგორი საკითხი არის? საერთოდ ევროკავშირთან დაახლოების მეთოდიკა ძევს ამაზე. ჯერ საკანონმდებლო ცვლილებები, შემდგომ იმპლემენტაციის ცვლილებები და შემდგომ აღსრულების ეტაპი. საერთოდ სამ საფეხურიანი არის. გასაგებია, თუ ჩვენ არ გვექნება კარგი საკანონმდებლო ჩარჩო რა იმპლემენტაციაზეა საუბარი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ კარგ საკანონმდებლო ჩარჩოს მე იმპლემენტაციის პრობლემა, ანუ სახელმწიფოს უნდა არა მარტო სახელმწიფოს, ანუ იმპლემენტაცია გულისხმობს ვისაც მიემართება იმანაც ასე იმოქმედოს. ანუ როდესაც ჩვენ ანტიკორუფციულზე ვსაუბრობთ, ის არა მარტო სახელმწიფო ინსტიტუტებს მიემართება, ის იმათაც მიემართება, ვისაც სურს, რომ კორუფციულ გარიგებებში შევიდეს სახელმწიფო ინსტიტუტებთან და ზეგავლენა მოახდინოს გადაწყვეტილებებს. ანუ ეს აბსოლუტურად კერძო პირები, სახელმწიფო პირები ყველა. და აღსრულების ეტაპი რა არის? სახელმწიფომ თვითონ შექმნას ზედამხედველი მაკონტროლებელი და დააწესოს უკვე პასუხისგებლობის ზომები, როდესაც აღმოაჩენს უკანონო, ასე ვთქვათ, ქმედებებს. სხვათაშორის ეს საკმაოდ ძვირადღირებულია განსაკუთრებით აღსრულების იმპლემენტაციის და აღსრულების საფეხური და ზუსტად აქ ევროკავშირი ისევ თავისი დახმარებებით, ანუ ფინანსური ინსტრუმენტებით შემოდის საქართველოში და ეუბნება, რომ აქვს, იცის ევროკავშირმა, რომ აღსრულება ყველაზე ძვირადღირებულია და გვეხმარება ფინანსური. ანუ ყველა პირობა არის შექმნილი იმისთვის, რომ მართლაც მარტო პროგრესი ჰქონდეს და არანაირად რეგრესი. დიახ, პოლიტიკური ნება არის საჭირო და მეცაც გეტყვით, ხალხის ხმაც არის საჭირო. ძალიან ძლიერი ხმა არის საჭირო. მე ხა ხშირად, რა თქმა უნდა, მე და ყველა ვაკვირდებით ჩვენ, ხო, რა მოთხოვნები დგას საზოგადოებაში, სად შეუძლია კონსოლიდაცია საზოგადოებას, რის ირგვლივ იკრიბება. მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ხალხის ხმა ამ ნაწილში ძალიან ნაკლებად არის. ესე იგი, ეს ძალიან დასაფიქრებელი საკითხი არის, რომ ან არ აქვს გაარებული, რომ მისი თანხები შეიძლება მასთან არ მიდიოდეს და მიდიოდეს არასწორი მიმართულებით, ან ხალხს ზოგიერთს არ მივაყენებ არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფას ყოველას, მაგრამ ერთგვარად ურჩევნია ეს გზა. მარტივად და კორუფციულად გარკვეული, ასე ვთქვათ,
შედეგების მიღწევა და აქ ხალხში მე გულისხმობ ძალიან ფართო გაგებით შეიძლება ეს ზოგჯერ იყოს გარკვეული კერძო ინსტიტუტები, გარკვეული ასე ვთქვათ ბიზნესი და ზეგავლენები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ პოლიტიკური ნება ძალიან მნიშვნელოვანია, ხალხის ხმა მნიშვნელოვანია. საერთოდ სახელმწიფო ორი მეთოდით ვითარდება. ან თვითონ ხელისუფალი ქმნის ისეთ ღირებულებით სისტემას, რომ ზეგავლენას ახდენს ხალხზე და ხალხს დემოკრატიისკენ და განვითარებისკენ მიმართავს ამ პირიქით. თუ ხელისუფალი ასეთი არ არის, ხალხის ხმარი ძლიერი და ერთგვარად პოზიტიურად აიძულებს ხელისუფალს, რომ გახდეს ასეთი, უფრო დემოკრატიული. ასე რომ ეს თუ ჩვენთან ორივე ასე ვთქვათ უნისონში მოვა, ძალიან კარგი იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა, ისევ და ისევ რეკომენდაციების შესრულება პირველ რიგში მიემართება ხელისუფლებას და ჩვენ აქ მაინც უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა არის ხელისუფალზე ამ ნაწილში. აი ქალბატონ, აკა ხალხზე საუბრობთ, რამდენიმე ცოტა წინ წავიწევ და ევროკავშირის მე-10 პუნქტს დავასახელებ, აი რომ უზრუნველყოფილი უნდა იქნას სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების ყველა დონეზე. ალბათ არ ვიცი დამეთანხმები, ცოტა განსხვავებული რეალობა დგას ხოლმე თქვათ დიდ ქალაქებში და შედარებით სოფლის ტიპის ან უფრო პატარა დასახლებებში და საკმაოდ ასე თქვათ დისბალანსი არის სამოქალაქო თვითშეგნების საკითხების გააზრების და ზოგადად რაღაცა ქვეყანაში მიმდინარე დიდი მოვლენების მოვლენებთან საკუთარი თავის ასოცირების კუთხი და შეფოში არ აქვს მოსახლეობის განცდა რაღაც სოფლის ტიპის დასახლებებში, რომ რაღაცა ქვეყანაში მდინარე მოვლენების ნაწილი არიან. აი როგორ უნდა გაიზარდოს ეს ამ ევროკავშირის ამ პუნქტის დაკმაყოფილების ნაწილში? აი რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ, რა შეუძლია დღეს? სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ არ არსებობს ევროკავშირის არც ერთი ანგარიში, სადაც პირდაპირ სიტყვით არ წერია, რომ საქართველოში სამოქალაქო სექტორი არის ძალიან აქტიური. ანუ ეს ერთგვარად არის დადებითი შეფასება, ამით ევროკავშირი აღიარებს, რომ საქართველოში ეს პროცესები ანუ პროგრესულია, განვითარებადია, გაძლიერებადია. ანუ ჩვენ აქ არ გვაქვს სტაგნაცია. პირიქით, საკმაოდ ძლიერი ხმა რო აქვს ისეთი სამოქალაქო სექტორი ყავს საქართველოში. მაგრამ თქვენაც ახსენეთ, ბუნებრივია. სამოქალაქო სექტორი უფრო ძლიერია და იქ მოქმედებს, სადაც გადაწყვეტილებების მიღების ცენტრია. ამიტომ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ იქ უფრო ხედავთ ამ სამოქალაქო სექტორს, სადაც მოდით ესე ვთქვათ თბილისია, სადაც თავმოყრილია უმრავლესობა სახელმწიფო სტრუქტურებისა, ეს არ არის რაღაც არაბუნებრივი, ეს ხდება ასედაც სხვა ქვეყნებში. და რატომ? იმიტომ რომ დღეს ცენტრალიზება ხო შეიძლება, დიახ, ცენტრალიზებული არის, დიახ, ჩვენ ხო ამაშიც პროცოტა პრობლემა გვაქვს, რომ არ არის დამოუკიდებლობის ის მაღალი ხარისხი რეგიონებში, თვითმართველობებში და მუნიციპალიტეტებში და ჩვენ იმასაც ვამბობთ, რომ ჯერ კიდევ ცენტრიდან იმართება ყველა ეს ადგილობრივი, ასე ვთქვათ, თვითმართველობა. და რადგან ცენტრიდან იმართება და ძირითადი გადაწყვეტილებები აქ მიიღება, რა თქმა უნდა, აქ იკრიბება სამოქალაქო სექტორის ხმაც. როდესაც იქნება ეს დეცენტრალიზაცია, მეტი შესაძლებლობა იქნება იმ სამოქალაქო სექტორისთვისაც, რომ რეგიონებში მეტად განვითარდნენ, იმიტომ რომ მათ პირდაპირ შეეძლებათ ზეგავლენა იქ ადგილზე გადაწყვეტილებების, ასე ვთქვათ, მონიტორინგზე. ახლა აქ არის კიდევ სხვა პრობლემა. ძირითადად მაინც, რადგან რესურსი, სტრუქტურა, ადმინისტრირება და აქ მეტი რესურსი აქვთ ამ დიდ სამოქალაქო სექტორს, ის მათ უფრო ხელეწიფებად სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების ან საგრანტო პროგრამების კონკურსებში მონაწილეობა და ამისი ადმინისტრირება, ანუ ამისი განხორციელება და იმპლემენტაცია, როგორ მოიზიდონ თანხები, ვის მიმართონ, ანუ ამისთვის აქვთ მათ საკმაოდ სერიოზული, ასე ვთქვათ, რესურსი. და პატარა არასამთავრობო ორგანიზაციებს ან ახლად შექმნილ არასამთავრობო ორგანიზაციებს ხშირად ეს არ შეუძლიათ.
ამიტომ აქ ჩვენ ასედაც უნდა შევხედოთ საკითხს, რომ საჭირო არის გამრავალფეროვნება, თუნდაც მხარდაჭერისა სამოქალაქო სექტორის მიმართ, რომ აქაც არ მოხდეს ერთგვარი მარტო ერთი და იგივე სამოქალაქო სექტორის გაძლიერება, არამედ თუნდაც დღეს ვინც ახალი შევა, ახალ სიტყვას იტყვის, ახალ მონიტორინგს გასწევს ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე რეგიონში თუ ცენტრში, მათი მხარდაჭერის პოლიტიკაც გაძლიერდეს. ხოლო თავის მხრივ ჩვენ ასოცირების შეთანხმებაშიც გვიწერია, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილების პროცესში უნდა იყოს ასოცირების სამოქალაქო სექტორი ეროვნული პლატფორმა ჩართული. მე ვერ გეტყვით, რომ ეს არ ხდება, ნამდვილად ხდება. საკვანძო საკითხების გადაწყვეტისას ფაქტიურად ყველგან არის მოწვეული ის სამოქალაქო სექტორი, რომელიც ასოცირების ამ სამოქალაქო ეროვნული პლატფორმის წევრები არიან და ისინი პირდაპირ დიალოგში არიან იქ ბრუსელთან და მათ ანგარიშებს, ითვალისწინებს ბრუსელი. ანუ თუმცა ვიტყოდი, რომ მეტი და მეტი გაძლიერება. სხვათაშორის ერთ-ერთ დახურულ შეხვედრას ვესწრებოდი, რომლის დეტალების გაჟღერების უფლება არ მაქვს, მაგრამ ეს იყო ევროკავშირის ოფიციალურ პირებთან შეხვედრა და მათ თქვეს ამ 12 რეკომენდაციასთან დაკავშირებით. იცით რა, იქ 12 რეკომენდაციაში ბევრი ისეთი საკითხია შესული, რომელიც თქვენ უკვე კარგად გაქვთ, კარგი ჩვენება გაქვთ, კარგი მაჩვენებლები გაქვთ და არ წარმოადგენს რაიმე სირთულეს თქვენთვის. ანუ ამით კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს 12 რეკომენდაცია არის კლასიკური კოპენჰაგენის პოლიტიკური რეკომენდაციების საკითხი, რომელშიც არ უნდა მოდუნდეს სახელმწიფო და საზოგადოება. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რას ნიშნავს ეს დეოლიგარქიზაცია, რასაც ყველა საუბრობს, მაგრამ როგორც ჩანს არც ბევრ ადამიანს არ ესმის. მოკლედ რო გაგვიმართოთ, არც გულისხმობს ეს. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის, სხვათაშორის ეს ტერმინი დეოლიგარქიზაცია პირველად ევროკავშირმა გამოიყენა უკრაინასთან მიმართებით და გამოიყენა არაცალკე კორუფციის კონტექსში, ანუ დეოლიგარქიზაცია, ანუ ოლიგარქიული კორუფცია, ასეთი ტერმინები ქონდა უკრაინასთან მიმართებით ევროკავშირს და ნიშნავდა ქვეყნის ეკონომიკურ, პოლიტიკურ, სამართლებრივ პროცესებზე ზეგავლენის მოხდენის აკრძალვას იმ პირების მხრიდან, რომლებსაც აქვთ ამისი რესურსი. სხვათაშორის აი ეს კანონი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ, ხო, უკრაინა მიიღო დეოლიგარქიზაციის კანონიო, ხო, ეს არის უკრაინის კანონი ნომერ 5599, თუ არ მეშლება, აი ასეთი ნუმერაციის აქტით არის გამოცემული. მას არ ქვია ეს დეოლიგარქიზაცია, მას ქვია ზუსტად ასე: ეკონომიკური და პოლიტიკური ზეგავლენისგან განთავისუფლების და ასე შემდეგ თაობას, მაგრამ იმხელა სათაურია, რომ ეს ერთ ტერმინად, ასე თქვა, ჩამოყალიბდა. და საქართველოსთან მიმართებით წარსულში ეს ტერმინი არ გამოიყენებოდა, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ მსგავსი საკითხი არ იდგა. აი ჩვენ გვაქვს ქვეყანაში კორუფციისა და ინტერესთა კონფლიქტის აკრძალვის შესახებ კანონი და წლების განმავლობაში ევროკავშირი, ევროკომისია აკვირდებოდა ზუსტად ამ პროცესებს. ჩვენ როგორ ვქმნიდით კანონმდებლობას და ამავდროულად იმპლემენტაცია როგორ ქონდა იმისი, რომ აი ამ ვისაცა განსაკუთრებული ინტერესი და რესურსი ზეგავლენა მოახდინოს სხვადასხვა გადაწყვეტილებებზე, ამის განეიტრალებას როგორ აკეთებს ქვეყანა. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არ არის კორუფციისგან გამიჯნული, ასე ვთქვათ, თემა. მაგრამ ეს ტერმინი ასეთად პირველად შემოვიდა ჩვენთან უკვე ამ ივნისის გადაწყვეტილებისას და ამან წარმოშვა ეს ახალი დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ ცალკე უნდა იყოს კანონი მიღებული დეოლიგარქიზაციის შესახებ. ეხლა ჩემი სუბიექტური ხედვა არის, რომ უკრაინასაც რაც აქვს მიღებული, იმასაც არ ქვია დეოლიგარქიზაცია. ანუ უკრაინას რაც აქვს მიღებული ის კანონი დაახოებით ემთხვევა სათაური და გააზრებით ჩვენ რაც ქონდა 1997
17 წლიდან და სხვათაშორის ევროპულ ინტეგრაციის პროცესებში ჩვენ რამდენიმე ცვლილება გვაქვს შეტანილი ამ კანონში. მე პირადად დავტოვებდი ამ კანონს და გავაძლიერებდი, მაგრამ ამას არ აქვს ახლა მნიშვნელობა, რადგან საზოგადოებრივი დაკვეთა იყო და აი ამ ტერმინმა ჩვენ ყური მოგჭრა, დღეს ხდება პროცესები, რომ თანხმდება სრულიად ახალ კანონპროექტის ტექსტზე შეთანხმება და ეს აკაუნტებლო პროცესი მიმდინარეობს. დრას გულისხმობს თავად ეს ბევრი კრიტიკარიზაციის წინააღმდეგ მისაღები კანონი, რა უნდა გააკეთოს ქვეყანა, რომ თქვა ეს პუნქტი დაკმაყოფილ დღეს. აი, რას უნდა გულისხმობდეს თითოეულ საკითხს? არ უნდა მისცეს იმ პირებს, რომლებსაც აქვთ საკმაოდ დიდი რესურსები, იმისთვის, რომ უკარნახოს სახელისუფლებო სტრუქტურებს, სახელმწიფო სტრუქტურებს, როდის რა გადაწყვეტილებები მიიღონ. იქნება ეს ეკონომიკური ხასიათის გადაწყვეტილებები, იქნება ეს წმინდა პოლიტიკური ხასიათის გადაწყვეტილებები, თუ იქნება ეს სამართლებრივი ტიპის ხასიათის გადაწყვეტილებები. იცით რა შეიძლება კულისები ნახდება ამას როგორ გააკონტროლოს თქვა ეს კანონი, როგორ დამიიღოთ სრულ ყოფილის ახლა კანონის რომ მეთოდები, თქვენ მეთოდებზე მეკითხებთ. ეხლა რო არ მოგატყუოთ, მე არავარ ამისი ცოდნე წმინდა მეთოდოლოგიურ და ტექნიკურ კორდონეზე. ეს როგორ უნდა განახორციელოს, მაგრამ ამისი სხვადასხვა მექანიზმები იყო ჩვენთან აქამდე ცნობილი, თუნდაც ამოწმებდნენ პირებს, ვინ არის ლობისტი, თქვა ამა თუ იმ საკითხის. ჩვენთან საერთოდ დაშვებული არ ლობიზმი, ოფიციალური ლობიზმი, მაგრამ თუ ვინმე არის ეს ოფიციალური ლობისტი, კარგად იქნა შესწავლილი მისი, ასე თქვა, მიზნები, წარმომავლობა, წყაროების, მერეზე გავლენის რა ტექნიკას იყენებს, ვისთან და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს ბიზნესი, რომელიც კარნახობს, საერთოდ შეიძლება სახელმწიფო ასე ვთქვათ პირი იყოს უშუალოდ და არ ჩანდეს და კულისებს მიღმა იყოს, მაგრამ ზეგავლენას ასეთად ახდენდეს სხვადასხვა ინსტიტუციებზე. შეიძლება ეს იყოს ბიზნესი, რომელიც ძალიან ხშირად შეიძლება კარნახობდეს ქვეყანას და კანონპროექტს მიაღებინებს ისეთი, რომელიც შეიძლება ანტი ასე ვთქვათ ევროპული ხასიათის იყოს ან ქვეყნისთვის არ იყოს სასარგებლო. შეიძლება ეს იყოს გადაწყვეტილებები კონკურენციის პოლიტიკის სფეროში და ხალხი ვერიგებდეს, რატომ არის მაღალი ფასები ქვეყანაში. ხო არ არის ვიღაცა ვიწრო პირების სასარგებლოდ გადაწყვეტილი, თუნდაც ბაზრის მომწესრიგებელი კანონმდებლობა? ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს. იცით რა, მე მახსოვს შეერთებულ შტატებში ერთ-ერთმა სენატორმა ჯერ კიდე მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნეს დასაწყისში თქვა, რომ ჩვენ თუ უარით თქვით მეფესდე და იმპერატორზე, ესე იგი ჩვენ უარი უნდა ვთქვათ იმ ბიზნესზე, რომელიც კარნახობს სახელმწიფოს. მახსოვს, ეს უდიდესი პროცესი დაიწყო, რომ სახელმწიფოზე, რომელზე და ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენდა, აი ეს ძალაუფლება და გადაწყვეტილებებში ეს იგრძნობოდა და მეორე ხალხმა გამოხატა ეს თავის ხმაში, სახელმწიფო სტრუქტურებმა როგორ დაიწყეს ამ პროცესების შეცვლა და სახელმწიფო არის სახელმწიფო. სხვათაშორის ჩვენ და ძაღში რა ამბობენ, რომ სახელმწიფოს ძალაუფლება რატო აქვს? უნდა ქონდეს, აბა რა, ძალაუფლებით ბევრი რაღაცა კეთდება და თანაზომიერი ძალაუფლება უნდა ქონდეს, პროპორციული ძალაუფლება, თორემ თქვენ წარმოგიდგენიათ სახელმწიფო სტრუქტურას, რომელსაც არ აქვს ძალაუფლება, თუნდაც ჩაკლას ეს ზეგავლენა მასზე. ამიტომ დეოლიგარქიზაციის ეს პროცესი ჩვენ უნდა გავიგოთნო ნებისმიერს, ნებისმიერს, რომელი სტატუსის მატარებელი არ უნდა იყოს. ეს იქნება იურიდიული პირი, თუ ეს იქნება ფიზიკური პირი, ნებისმიერზე უნდა ქონდეს სახელმწიფოს კონტროლი, რომ არ შემოუშვას ეს პირები სახელმწიფო გადაწყვეტილებაში, რომელიც ეწინააღმდეგება სახელმწიფოს და ხალხის ინტერესებს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ევროპულ ინტეგრაციას და ასოცირების შეთანხმების შესრულების კონტექსტს. ეხლა ჩვენთან უფრო მეტად თემა ის არის, რომ ვინ მოიაზრება ოლიგარქად და რა გითხრა ევროკავშირმა. ევროკავშირმა, როდესაც ეს რეკომენდაციები გამოსცა, მას არ უთქვამს ვინ არის ოლიგარქი. ევროკავშირმა თქვა, რომ თქვენ ეს ოლიგარქიზაციის კანონმდებლობა უნდა შექმნათ,
ამისი პოლიტიკა უნდა გქონდეთ და როდესაც ჩამოაყალიბებთ ამ კანონს, ნიშნები უნდა განისაზღვროს, მეთოდები უნდა განისაზღვროს, ტექნიკები უნდა განისაზღვროს და აი ამ ნიშნებში ვინც ჩავარდება, ნებისმიერი შეიძლება აკმაყოფილებდეს ამ ოლიგარქის, ასე ვთქვათ, სტატუსს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ოლიგარქის თემა ძალიან მტკივნეული არის პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და განსაკუთრებით დღეს ახლა ასოცირების ტრიოში. ოლიგარქიზაციის და დეოლიგარქიზაციის პრობლემა უდგას დაუყენა ევროკავშირმა და უდგას მოლდოვასაც, დაუყენა ევროკავშირმა და დღესაც უდგას უკრაინას. უკრაინა დღეს აქტიურ ომში იმყოფება და მისთვის სხვა საკითხები უფრო მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, მაგრამ თქვენ თუ ევროკავშირის ტექსტებს და ასე ვთქვა ჩაუღრმავდებით, იქ წერია, რომ სამივე სახელმწიფომ, პირდაპირ ასე წერია, სამივე სახელმწიფომ უნდა აჩვენოს რეალური შესრულება იმ ვალდებულებებისა, რაც დგას ევროკავშირის მხრიდან. აქ არ არის არც საქართველო გამორჩეული, არც უკრაინა და არც მოლდოვა ამ ნაწილისგან, იმიტომ რომ ევროკავშირმა ჩვენ ხალხს ახლა წინს ნამდვილად საქართველოსთან მიმართებით რო არ მოხდა კანდიდატობის სტატუსის მინიჭება, მეც წინს მათ შორის და უკრაინისა და მოლდოვას მიმართ რო განხორციელდა, ჩვენ ეს კარგად უნდა გვესმოდეს. ჩვენ მორალური ქვეყანა ვართ, ეთიკური ქვეყანა ვართ, თავად ვიცით ომის და თავისუფლების ბრძოლის სისხლის ხვრის ფასი და ჩვენ ძალიან კარგად უნდა გქონდეს გააზრებული დღეს უკრაინას, რატომ ეთქვა კი, რატომ არ ეთქვა არა და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ეს ფაქტი, რომ მათ რო კი უთხეს და ჩვენ ამ წუთას არა, თუმცა ჩვენ პერსპექტივა მოგცეს, არ უნდა გამოვიყენოთ ამ დაპირისპირებისთვის და ამ ასოცირების ტრიოში რაღაცა კონფლიქტის და არასწორი კონკურენციის გაჩენის, ასე ვთქვათ, საკითხისთვის. კარგად უნდა გვესმოდეს, რატომ კი მათ და ჩვენ ზღვის გადმოღმა ქვეყანა ვართ და აუცილებლად მოვა ჩვენამდეც ეს კანდიდატობის მინიჭების საკითხი. თუმცა ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი იმ ანტიკორუფციულ პოლიტიკასთან ერთად, ერთ-ერთი უმძიმესი საკითხი ყველა ჩვენი სამი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ, მოდით ესე ვთქვათ, აი დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან სამივე ქვეყანაში და ჩვენთან 30 წლიან ევროპულ ინტეგრაციას რო ვეწევით, ეს ყოველთვის იყო ჩვენთან პრობლემა. უბრალოდ მას შეიძლება არ ვუწოდებდი ჩვენ დეოლიგარქიზაციას, მაგრამ სულ იდგა ეს პრობლემა. ყოველთვის იგრძნობოდა, რომ ვიღაცა ყოველთვის გავლენას ახდენდა ხალხის და სახელმწიფო ინტერესების საწინააღმდეგოდ, საკანონმდებლო, პოლიტიკურ, ეკონომიკურ თუ სხვა გადაწყვეტილების პროცესებზე. უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეხუთე პუნქტი 12 რეკომენდაციაში და ხალხმა კიდევ უნდა გაიგოსო. ჩვენ პიროვნულად შეიძლება ყველა გვიყვარდეს და მოგწონდეს. შეიძლება ოლიგარქი ჩვენი ოჯახის წევრიც იყოს და ამიტომ ვერ დავუპირისპირდებით, ხო? შეიძლება გვიყვარდეს. ეს სხვა საკითხია. აი ეს იქ სადაც ხალხის და სახელმწიფო საკითხი წდება, აქ მოგწონს, არ მოგწონს, გვეხმარება, არ გვეხმარება, გვიყვარს, არ გვიყვარს, მსგავსი საკითხი არ უნდა იდგეს. აქ უნდა იდგეს კონსტიტუცია, კონსტიტუციური წესრიგი და რომ არავის არ აქვს უფლება ერთმა მიიღოს ყოველას ნაცვლად გადაწყვეტილება და ამისთვის ძალაუფლება ბოროტად გამოიყენოს. მადლობა. გავთანდეკა, შემდეგ კიდე რო ვისაუბროთ მოწყვეტილი ჯგუფების კაცობა და მოწყვეტილი ჯგუფების გაძლიერებაზე ადამიანთა უფლებების დაცვის კუთხით და აქვე გავაერთიანოთ გენერალური თანასწორობის ზრდის და ქალთა მიმართ ჩადენილი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის რა უნდა გააკეთოს ქვეყანა, რომ ასე ვთქვათ, დააკმაყოფილოს ეს პუნქტი, ესეც რა განმარტოთ. სხვათაშორის შეიძლება ცოტა უცნაურად გეჩვენოთ, გუშინ მკითხულობდი სტეინბეკის ჩანაწერებს საქართველოსთან მიმართებით. როგორ აღწერს ის უდიდესი ამერიკელი მწერალი საქართველოს და მისი თვალი დანახული და რაც მის ჩანაწერებში იგრძნობა არის ის, რომ რამდენად შემწყნარებელი, მრავალფეროვანი, ჭრელი და ერთად მცხოვრები საზოგადოება არის საქართველოში. არასოდეს არ ედგა საქართველოს ეს პრობლემა. ეხა დაპირისპირებები, შუღლი, გარკვეული ანტისიმპატიები, რომელ საზოგადოებაში არ არის, არის და რომელ ქვეყანას არ გაუვლია. რომელ ქვეყანა, ტერმინი თვითონ პოზიტიური დისკრიმინაცია
რომ მოიფიქრა თანამედროვე სამყარო, ნიშნავს, რომ ეს პრობლემა გაიარა ევროპამაც, ეს პრობლემა გაიარა დასავლეთის დიდმა სახელმწიფოებმა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, რომ დღეს ჩვენ ვაღიაროთ, რომ გვაქვს ეს პრობლემა და ჩვენც იგივე მეთოდებით, ან ჩვენებური კიდევ იქნებ უკეთესი მეთოდებით, ჩვენ დავძლიოთ ის პრობლემა, რაც რატომღაც დღეს გაჩნდა საზოგადოებაში. ანდა თვითონ თვისობრივად ეს არ არის ერის ბუნებაში, ერის კულტურაში, ერის ცხოვრებაში, იმდენად რამდენადაც მინიმუმ გეოგრაფიულად სულ ვიყავით გამტარი ქვეყანა, ვინ აღმოსავლეთიდან მოდიოდა, ვინ დასავლეთიდან, ზოგი აქ რჩებოდა, ზოგი მიდიოდა და ჩვენ ყოველთვის ჰქონდა მათთან თანაცხოვრობის და შესხორცების და ასიმილირების უდიდესი მრავალსაუკუნოვანი რაღაც კუთხით შეიძლება ითქვას, რომ დღეს მიუხედავად ამ მრავალწლოვანებისა, სხვადასხვა ეთნიკური თუ რელიგიური ჯგუფების მაგალითზე რო ავიღოთ, აი მაინც გვაქვს ინტეგრაციის პრობლემა და შეიძლება თქვა, რომ ადამიანები არ იყვნენ რაღაც, ანუ მე რატომ მომხები შორიდან ზეწოლის მსხვერპლი ასე თქვა, მაგრამ უგულებელ ყოფაც ერთგვარი დისკრიმინაცია არის. როგორ არავითარ შემთხვევაში მე რატომ მომხები ცოტა შორიდან, არ მინდა რომ მარტო ნეგატიურ ჭრილში იყოს ეს ყველაფერი დანახული. დღეს ყველა პრობლემა ერთად გვაქვს. ჯერ ერთი მთელი საქართველო ქართულ ენაზე არსაუბრობს, სახელმწიფო ენაზე არსაუბრობს, ეს უკვე არის ურთიერთგაგებაში ძალიან დიდი, ასე ვთქვა, დაკარგვა, კომუნიკაციის დაკარგვა და ვერ მივაღწიეთ იმას, რომ მთელი საქართველო სახელმწიფო ენაზე საუბრობდეს, იმიტომ რომ ეს უწყობს ხელს ინტეგრაციას და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ამაში სხვა ქვეყნების მაგალითი. სახელმწიფო ენა და მეტი კომუნიკაცია იქნება აქ. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ის ჯგუფები, რომლებიც აი იცით როგორ გითხრათ, აი თან განსაკუთრებულად ევროპული ინტეგრაციის საკითხი რო წლებოდა, აი კანდიდატობის საკითხი რო წლებოდა, იმიტომ კი არა რომ ევროკავშირს მოვაწონოთ თავი, ეს ჩვენი თვით რეფორმირების პროგრამა არის, ეს ასოცირება და ეს 12 რეკომენდაცია, მაგრამ მაინც რო წდება საქართველოს ბედი და მაშინ ყველაზე დიდ დემონსტრირებას აკეთებს იმისა, რომ საქართველოში ეთნიკური იქნება, რელიგიური იქნება, სექსუალური უმცირესობა იქნება, თუ რომელი ტიპის უმცირესობა არ იქნება, ამით მიმართ აგრესიას, ასე ვთქვათ, რომ გამოხატავენ. ეს ფემიციდის საკითხი. ჩვენ ფემიციდზე გვა განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებული, თორემ ჩვენ გენდერული თანასწორობის საკითხის პრობლემა გვა ყველგან. სამუშაო ადგილებიდან დაწყებული ბიუჯეტის დაგეგმარების დონეზე, ხო, რესურსები როგორ უნდა წარიმართოს თანაბრად სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სქესის მიმართ, განათლებაში, ჯანდაცვაში, კულტურაში თუ ნებისმიერ სხვა კონტექსში. ანუ ისტორიას მოყვევი იმისთვის, რომ დღეს ისეთი მოვლენები არის საქართველოში, რომელიც კულტურას, ერს არ ახასიათებს და ამ დროს ერი და მთლიანად სახელმწიფო არის წარმოჩენილი ძალიან ნეგატიურ კონტექსში. ერთგვარი რეპუტაციული, ასე ვთქვათ, შელახვა მიიღო ქვეყანამ ამ ჯგუფებისგან გამომდინარე. მე მახსოვს ერთხელ ერთმა მოსამართლემ მითხრა რაღაცა დავა, უკვე დასრულებულ საქმეზე, რა თქმა უნდა, დავა, რომ ასე ვთქვათ, მიმდინარეობდა, ეკითხებიან, რომ აი მაგალითად ადამიანი წაიქცა და მიხვალ მიეშველები, დიახ, პასუხობს რესპონდენტი, და თუ გეუბნება, რომ ის არის სექსუალური უმცირესობის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი, ჩაარტყამ და დატოვები ქვედა წახო, არა, მაგას როგორ ვიზამ? ანუ ამას ამბობს ადამიანი, რომელიც თან გამოდიოდა სექსუალური უმცირესობის წინააღმდეგ, მაგრამ როდესაც კონკრეტული შეკითხვა დაუსვეს, თქვა, როგორ მივატოვებდი თუ წაიქცა და ცუდად არის? ხდები? ჩვენში ძალიან ბევრია სამუშაო, რას ნიშნავს უმცირესობის უფლებების დაცვა. არ ნიშნავს ეს მაინც და მაინც გიყვარდეს, მაინც და მაინც მოგწონდეს, მასთან ერთად იცხოვრო. ეს იმას ნიშნავს, არა აგრესიას, არა ჩარევას, არა ძალადობას და ყველას, როგორც უნდა ისე იცხოვროს ამ ქვეყანაში ურთიერთ ჩარევებისა და ურთიერთ ზეგავლენებისა და ურთიერთ ძალადობისა და ურთიერთ ლანძღვისა და აგრესიის გარეშე.
დგას ეს პრობლემა. ეს პრობლემა ჩვენ ხალხო, ხალხო, დიახ. დიახ, ფემიციდზეც საუბრობთ, აი კიდე რა ვთქვათ, აი მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს რაღაცა ახალი კანონები, რომელიც თითქოს დააძლიერებს ქალების დაცვას სხვადასხვა ტიპის დანაშაულების მიმართ, რამდენად არის ეს ეფექტური? იმიტომ რომ კვლავ გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა ფემიციდის, რაც შეიძლება ერთია, რა ვთქვათ, კონკრეტული ადამიანების კულტურის ან რაღაცა ასე ვთქვათ ბექგრაუნდიდან გამომდინარე იყოს, მაგრამ მეორეა, რამდენად არის საკანონმდებლო ჩარჩო ეფექტური, რომ მოახდინოს პრევენცია ამ დანაშაულების. დიახ, იცით როგორი სიტუაცია არის. ეს გზა ყველა ქვეყანასა გამოვლილი. საერთოდ ბრძოლა იწვევს თავის ქმედებებს და შედეგებს და ზოგჯერ ქმედება იწვევს უკუქმედებას. აი ესპანური მაგალითი იყო ერთი დიდი, როდესაც პირველად ამოიღო ხმა, ქალმა გამოვიდა ტელევიზიით და თქვა, რომ მისი მეუღლე მასზე ძალადობს, იმ დღეს დაბრუნებული მეუღლე მის მოკლა. ანუ მანამდე კი არ კლავდა, მანამდე ძალადობდა, მაგრამ არ კლავდა. მაგრამ როგორც კი დაიწყო ბრძოლა და პროტესტი და გამოვიდა და მთელი საზოგადოების წინაშე თქვა, დაბრუნებული სახლში დაბრუნებული ის მეუღლე მოკლა. ეხლა ჩვენ ამ საკითხს თუ იცით რა არის, ძალიან ხშირად არასწორად აფასებენ ამ საკითხს. რატო გამოიწვიაო, რატო პროვოცირება მოახდინაო? ამაზე უფრო საშინელი და საზღარი ალბათ არ შეიძლება რამე თქვას ადამიანმა. ესე იგი, ადამიანი თუ თავისი უფლებებისთვის იბრძვის და მერე ამისთვის კლავ, ესე იგი თვითონვე ყოფილა ამისი მაპროვოცირებელი. ამას ალბათ იტყვის ადამიანი, რომელსაც არ აქვს არანაირი შეგრძნება იმისა, რომ ნებისმიერ ადამიანს ტკივა და ნებისმიერ ადამიანს აქვს ღირსება და ნებისმიერ ადამიანს აქვს თავისი უფლებები. ან საერთოდ არ ესმის ეს რა არის. ამიტომაც არის ჩვენ ცოტა განათლებასთან დიდი პრობლემა გვაქვს და განათლების საკითხი კიდევ სხვა არის, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ეს ფემიციდი და ამდენი შემთხვევები მართლა გამრავლებული საქართველოში გამოიწვია ზუსტად ამ გამოკვეთილი ბრძოლის და წინააღმდეგობის გაწევა. გამოიწვია. მაგრამ ჩვენ უნდა გავიაროთ ეს გზა, როგორც ეს გზა გაიარა სხვა ქვეყნებმა. უნდა გავიაროთ. ხო ხედავთ როგორ უპირისპირდებიან იმ ქალბატონებს, რომლებიც საკუთარ უფლებებს იცავენ, ზოგი ფაქტიურად პირდაპირ კლავენ, ზოგიერთ ასახიჯრებენ, ზოგიერთ ისეთ მორალურ ზიანს აყენებენ, რომ შეიძლება მერე მთელი ცხოვრება ძალიან სტრესირებული იყოს, მაგრამ ჩვენ ეს გზა უნდა გავიაროთ, ეს ბრძოლის გზა უნდა გავიაროთ. აქ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოს. ეხლა მეცაც გეტყვით, რომ ევროკომისიას წლიდან წლამდე არაერთხელ აღუნიშნავს საქართველოს აქვს გაუმჯობესება და პროგრესი ამ მიმართულებით. ჯერთი, რამდენი წლის განმავლობაში ჩვენთან მოსამართლებს ატრენინგებდნენ და გაჩნდა სენსიტივიზმი სასამართლო გადაწყვეტილებებში და დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კარგი სასამართლო გადაწყვეტილება ზუსტად ამ ძალადობის წინააღმდეგ. პროკურორების, პოლიციელების ტრენინგები გაჩნდა მათ მიმართ სენსიტივიზმი, თუ წინათ პოლიცია არც კი რეაგირებდა. აი სასაცილოდაც კი არ ყოფნიდა წინათ პოლიციას დარეკვაზე, რომ ძალადობენ ჩემზე და გთხოვ დამიცვათ. დღეს პოლიცია რეაგირებს იქ შემაკავებელ, ასე ვთქვათ, ორდერზე მუშაობს. ანუ თან მინდა რომ ეს დინამიკაში დაგანახოთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი გადადგმული ნაბიჯი და პროგრესი და განვითარება მიმართულებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივი გვერდითი მოვლენები იმისა, რომ ქალები როიცავენ საკუთარ თავს, მათ ჯერ კიდევ ასე ეპყრობიან. რა თქმა უნდა, მეტი და მეტი რესურსი უნდა ჩაიდოს იმაში, რომ მოხდეს ამისი პრევენცია. რა თქმა უნდა, რეაგირება უკვე ხდება, ანუ თუ კლავენ, თუ აზიანებენ, თუ ასახიჩრებენ, ჩვენთან რეაგირებს ნამდვილად პოლიცია და სასამართლოც, მაგრამ ეხლა არის საჭირო პრევენციის პოლიტიკაზე გადასვლა და ეს პრევენციის პოლიტიკა ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის აი ამ სენსიტიური ჯგუფების, უმცირესობების დაცვისა და გენდერული თანასწორობის, ასე ვთქვათ, პოლიტიკის ფარგლებში. ქალბატონო, რო გითხრათ, ევროპული სასამართლოს მიღებული განაჩენების, ასე ვთქვათ, პროაქტიული გათვალისწინება ქართულ სასამართლოს გადაწყვეტილებებში, რას გულისხმობს ეს პუნქტიც და შემდეგ დაგიშვათ ბოლო კითხვას უკვე სახალხო დამცველის აპარატთან კავშირში.
სხვათაშორის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების შესრულების ვალდებულება საქართველოს უკვე ევროსაბჭოში გაწევრიანების დღიდან მოყვება. ერთი საინტერესო დეტალი გვაქვს ჩვენ ასოცირების შეთანხმებაში. ასოცირების შეთანხმება სამ ნაწილადაა დაყოფილი: პოლიტიკური, ეკონომიკური და სექტორალური. და ეს ემთხვევა კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. აი, პოლიტიკურ ნაწილში ასოცირების შეთანხმება და ევროკავშირი საქართველოს არეუბნება, რომ ჩემს კანონმდებლობას დაუახლოვდიო, იმიტომ რომ ევროკავშირს არ აქვს ამ ნაწილში კანონმდებლობა. ამიტომ პოლიტიკურ ნაწილში ასოცირების შეთანხმებაში საქართველოს უწერია, რომ შეასრულე ის ვალდებულებები, რაც ისედაც გაქვს წარმოშობილი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში წევრობით. ანუ საქართველო რო გაეროს წევრია, საქართველო ევროსაბჭოს წევრია, არის საქართველო კიდე ეუთოს და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წევრებია, აი მისი სტანდარტები უნდა შეასრულოს. ერთ-ერთი არის საქართველოს კი, ეს ისედაც გვიწერია ჩვენ ასოცირების შეთანხმებაში 2014 წლიდან. დღეს ეს არის რეკომენდაცია გამოკვეთილად, იმიტომ რომ ჩვეულებრივ პოლიტიკური კრიტერიუმის ნაწილია. მაგრამ აქ კიდე რატო არის გამახვილებული? არ არის საკმარისი, რომ ჩვენ ვართ ევროსაბჭოს წევრი, სტრასბურგის სასამართლოები ამიტომაც, რადგან წევრი არის, პირდაპირ სავალდებულოა ჩვენთვის. სტრასბურგი, როდესაც მიიღებს საქართველოსთან მიმართებით გადაწყვეტილებებს, ეს უნდა აისახოს სადმე კანონმდებლობაში ან პოლიტიკაში, პროცესში. ანუ რო გაუმჯობესდეს სამართლიანი სასამართლოს პრინციპი და ადამიანის უფლებების დაცვის პოლიტიკა ქვეყანაში. სტრასბურგის სასამართლოს ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს გადაწყვეტილებები მიღებული, ზოგიერთი ეხება სოციალურ და კერძო საკითხებს და ჩვენთან ყველაზე მეტად რო აინტერესებთ არის წმინდა ესეთი მაღალი კლასის პოლიტიკური გადაწყვეტილებები, ხო, მედიასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, და თავისუფლება აღკვეთილ პოლიტიკოსებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ჩვენ ესეთი გადაწყვეტილებები ქონდა იმის წინა ხელისუფლებაში, იმის წინა ხელისუფლებაში და საერთოდ რაც დამოუკიდებელი საქართველო ვართ, ყოველთვის ქონდა. დღესაც გვაქვს მიმდინარე ამ ხელისუფლების ასე ვთქვათ ფარგლებში. ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ სავალდებულო წესით უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ მე რო გავითვალისწინებ არ არის საკმარისი, როგორც ერთი ფიზიკური პირი, ნიშნავს, რომ ხელისუფლებამ უნდა დაგეგმოს, როგორ იქნა სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებები გათვალისწინებული სახელმწიფოს და ხალხის ცხოვრებაში ყველასთვის ერთნაირად და საერთოდ, ყოველგვარი შერჩევითობის გარეშე, როგორ გახდეს უკეთესი სამართლიანი სასამართლოს და მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის პრინციპი და როგორ წარიმართოს ეს ქვეყანა ისე, რომ არავის არ გაუჩნდეს ეჭვი, რომ კერძო საკითხები გახდა პოლიტიკური საკითხი. ანუ ჩვენ ხო ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ თუ პოლიტიკოსი დატოსაღებული არის, რატომ უნდა მივიჩნიოთ ის ჩვენ რაღაცა ესეთ დიდ პოლიტიკურ საკითხად, იმან ერთმა როგორც რიგითმა მოქალაქემ აგო პასუხი, ერთმა ადამიანმა და ის მისთვის უნდა დარჩეს კერძოდ. თუ ეს ასეა, ამაში ეჭვი არ უნდა გაჩნდეს. აი ეგ არის საქმე, თორე არავინ არ სასამართლოზე და მედიაზე მედიაც ახსენეთ და მედია გარემოს უზრუნველეს თავისუფალი მედია გარემოს უზრუნველეს საკუთად უნდა გადადგას ნაბიჯები ქვეყანამ. აი ამ შემთხვევაში რა გვაქვს, რა არის საჭირო და რატომ არის ეს გამოწვევა, რის გაკეთება შეუძლია ქვეყანას ამ შემთხვევაში, რომ ეს პუნქტი დააკმაყოფილოს და აღარ გაჩნდეს კითხვები ევროკავშირის მხრიდან, რომ საქართველოს შესაძლოა მედია გარემო არ იყოს თავისუფალი. თქვენ წარმოიდგინეთ, სანამ აქამდე მივა მედია თავისუფლების უზრუნველყოფამდე ქვეყანა, აი ყველაფერი ის მანამდე არსებული
თორმეტ რეკომენდაციაში რო შესრულდება, ლოგიკურად მივდივართ აქამდე. ქვეყანა როდესაც განთავისუფლებულია ასე ვთქვათ ოლიგარქიული და კორუფციული გარიგებებისგან, პიროვნებათა თუ სხვა კომპანიათა ზეგავლენისგან, არასასურველი ზეგავლენისგან, როდესაც შექმნილი არა მარტო საკანონმდებლო, არამედ საიმპლემენტაციო ღონისძიებები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ეს მოაღწევს შემდგომ მედია განვითარების თავისუფლების პოლიტიკამდე. ეს გამოხატვის თავისუფლების ნაწილია. ამაზე უფრო დიდი არაფერი არ არსებობს ადამიანისთვის. საქართველოს საზოგადოება აქაც არის ძალიან პოლარიზებული. ამბობენ, რატომ უნდა ვუსმინო ისეთ არხს, სადაც მხოლოდ ნეგატიურს ამბობენ და მე რო არ მომწონს ისეც ამბობენ. ამის თქმის უფლება არ აქვს არავის. აი ეს უნდა შეიგნოს ჯერთი ეს სახელმწიფო სტრუქტურებმა ხო უნდა გაიგონ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ეს თითოეულმა მოქალაქემაც ასე უნდა გაიგოს. ამიტომ უნდა იყოს ბევრი ტელევიზია. კი ბატონო, სხვათა შორის ევროკომისიას უწერია, საქართველოში არის პლურალისტური მედია გარემო, თუმცა პოლარიზებული. უყურეთ, ანუ ერთი მხრივ ის ამბობს, რომ ეს საკმაოდ დადებითია, იმიტომ რომ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსაზრებების მედია საშუალებები არსებობს და ეს ძალიან კარგია, მაგრამ პოლარიზებული, როდესაც ამას ევროკომისია ამბობს, თითოეულ მედიას აკისრებს უკვე ვალდებულებას, არა მარტო ხელისუფლებას, არა მარტო ხალხს, თვითონ მედია საშუალებებსაც აკისრებს ვალდებულებას. რო დაიცვან ობიექტურობის და არა მოჭარბებული უკიდურესობის ასე ვთქვათ სტანდარტი. თუმცა აქში აი ამას სახელმწიფო ალბათ ვერ მოაგვარებს, იმიტომ რომ ეს მედიის თვითრეგულირების საკითხი უნდა იყოს და კი, თვითრეგულირების, მაგრამ მას წინ უნდა უსწრებდეს, რომ სახელმწიფო უნდა აჩვენებდეს ესეთ სტანდარტს, ხალხიც უნდა აჩვენებდეს ესეთ სტანდარტს და მედია მეტი რა არის თუ არა ხალხის ხმის დაკვეთა თავისთავად მედია შემდგომ უკვე ამ სტანდარტების, ანუ რაც არის დაკვეთა მომხმარებლისგან, ხო, იმ სტანდარტს გაყვება. აი, როდესაც მე ვამბობდი, რომ ეჭვი არ უნდა შეგეპაროს და ესე უნდა იწარმოებოდეს თითოეული საკითხი, ნიშნავს, რომ აი, როდესაც ხელმძღვანელ პირს მედია კომპანიის ხელმძღვანელ პირს აპატიმრებენ და გინდა რომ ეს გაიგო როგორც კერძო შემთხვევა და არა პოლიტიკური შემთხვევა, მაშინ ეჭვი არ უნდა შეგვეპაროს ამაში. ამაზე არის აქ საუბარი და არა იმაზე, თუ ვიღაცა რაღაცას აშავებს, პრივილეგირებული იყოს და ხელი არ უნდა ვახოთ. არა, ეჭვი არ უნდა შეგვეპაროს ამაში და თუ ეჭვი გვეპარება, ნიშნავს, რომ იქ გარკვეულწილად არც თუ ისე სახარბიელო პროცესები წარიმართა და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ. სხვათა შორის, მე ვუყურებ იმარხებსაც, რომელთა მოსაზრებები არ მომწონს. არ მომწონს, არ ვაღიარებ, ბრაზდები, მაგრამ ვუსმენ, იმიტომ რომ მე როგორც მოქალაქე, როგორც ნუ ვცდილობ რომ პროგრესულად მოაზროვნებიყო, მე უნდა დავუშვა ჩემ თავში, რომ ასეთი ხმაც არსებობს საქართველოში და უნდა არსებობდეს. და ნუ რა თქმა უნდა, ეს ძალიან ხმაურიანი საქმე იყო და 12 რეკომენდაციაში ეს რო არ შესულიყო, სრულიად წარმოუდგენელი იყო. გჭირდებოდა ამაზე რეკომენდაცია, ქონდა წარსულშიც ამაზე რეკომენდაცია და მომავალშიც რამენაირად უნდა მივახციოთ იმას, რომ გამოხატვის თავისუფლება ერთ-ერთი ყველაზე დაცული თავისუფლება იყოს საქართველოში. მადლობა ქაბეტონაკა და ბოლო კითხვას დაგისმოთ, ორ კითხვას გავაერთიანებ ერთად. სახალხო დამცველის ინსტიტუტის ასე ვთქვათ დამოუკიდებლობაზეც როგითად რამოდენიმე სიტყვით და აქვე გითხრათ რა რავადებში უნდა ჩაედინოს ქვეყანა უკაცრავად. რა შესულდეს ეს რეკომენდაციები, თუ შესულდა რა შედეგი გვექნება და თუ არ შესულდა შემდეგ რა პროცედურები არის, ან რა ასე ვთქვათ მოსალოდნელი შედეგები შეიძლება ქონდეს ქვეყანას. პირველ რიგში, როდესაც ეს ივნისის გადაწყვეტილება დაიდო, ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება აღნიშნული იქნა, რომ წლის ბოლოსთვის კიდევ ერთხელ შეაფასებს და მონიტორინგს გასწევს ევროკავშირი საქართველოზე ამ რეკომენდაციების შესრულების მიმართულებით.
ანუ ჩვენ ეს ზოგადად ევროკავშირს ნაკლებად ახასიათებს აი ესეთი უკანასკნელი ვადების დადგენა, მაგრამ გითხრა ერთ-ერთ შუალედურად ჯერ ერთი ევროკომისიის მხრიდან საქართველოს მონიტორინგი 1996 წლიდან იწყება. როდესაც ჩვენ საერთოდ დავიწყეთ ევროპული ინტეგრაცია. ასე რომ ეს არ შეჩერებულა არც ერთი წუთით და წვეტადი არ არის. ამიტომ ივარაუდება, რომ სულ გვექნება მონიტორინგი. თუმცა ერთ-ერთ შუალედურად გითხრა, რომ წლის ბოლოსთვის რეკომენდაციების შესრულებაზე ის მოისმენს ინფორმაციას. მეორე საკითხია, ევროკავშირი ვერ ჩაერევა ისეთ შიდა კონსტიტუციურ წესრიგში, როგორიც არის ჩვენ როდის უნდა ავირჩიოთ სახალხო დამცველი და ასე შემდეგ, აქ კონსტიტუციური ვადებია და ამაზე აქ არ არის საუბარი. რეკომენდაციაში ყურადღება გამახვილებულია იმაზე, რომ პროცესი იყოს გამჭვირვალე და დამოუკიდებელი, ისევ და ისევ ვიღაცა ასე ვთქვათ არადებდეს ამას, უხილავ ხელს ამ პროცესს. აი ამაზე არის საუბარი. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან გამჭვირვალეა ეს პროცესი. აი იმდენად გამჭვირვალე არის, რომ მთელი საქართველოს მოსახლეობა ხედავს იქ, ვინ არის ღირსეული კანდიდატები და ვინ არის აი როგორ გითხრათ, ალოგიკურად ამ სივრცეში შემოჭრილი კანდიდატები. ეს ხო იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ გამჭვირვალედ მიდის პროცესი. ამაზე ძალიან კარგი ინფორმაცია გვაქვს. გასაუბრება როგორ მიდის, რა შეკითხვებით მიდის, ვინ რა შეკითხვებს სვამს, ვინ რას პასუხობს, ზოგიერთი იმასაც პასუხობს, საერთოდ არ წაუკითხავს ადამიანის უფლებების სფეროში რა კანონმდებლობა გვაქვს. ეს ხო კარგი გამჭვირვალე პროცესი არის. ვერ ვიტყვი რო პროცესი არ არის გამჭვირვალე, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილების დროს დამოუკიდებლობა და იმ კრიტერიუმებით შერჩეული სახალხო დამცველის მიმართ მონიტორინგი და ყურადღება და შეფასება იქნება ის ისევ და ისევ ღირსეულმა კანდიდატმა მიაღწია თუ არა ამ თანამდებობამდე. ანუ როგორ რა არის ეს ასე ვთქვათ კრიტერიუმები, რა უნდა იყოს, ხო? პროფესიული უმწიკლობის კრიტერიუმი, მიუმხრობადობის კრიტერიუმი, სრულიად აპოლიტიზირებული უნდა იყოს სახალხო დამცველი, მას უნდა ქონდეს თავისი ძალიან დიდი სიტყვა, ნათქვამი და გზა გავლილი ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში, ხო? აი ამ კრიტერიუმებით თუ რა თქმა უნდა პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, გამჭვირვალე პროცესთან ერთად ჩვენ ნახავთ დამოუკიდებელ და თავისუფალ პროცესს, ხო, სახალხო დამცველის დანიშნვის. და ესეც რიგითი ერთ-ერთი პოლიტიკური კრიტერიუმია კოპენჰაგენის კრიტერიუმებს შორის. სხვათაშორის ჩვენ წინა სახალხო დამცველის არჩევნების კონტექსში ევროკავშირმა ნამდვილად თქვა, რომ იყო გამჭვირვალე და ეს პროცესი და არც დანიშნული კანდიდატის მიმართ ჰქონდა რაიმე პრეტენზია, პირიქით მხარდამჭერი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა გამოხატა ევროკავშირმა და ევროკომისიამ და მე ვიმედოვნებ, რომ ახლაც ასე იქნება. ნამდვილად ასე უნდა იყოს, სხვა უფლება უბრალოდ ჩვენ ახლა არ აქვს. და აქაც ისევ და ისევ არ უნდა გაჩნდეს ეჭვი, როგორ მოხდა ეს პიროვნება სახალხო დამცველის პოზიციაზე. მადლობა. ამასობაში ჩვენი საუბარი დასასრულს მივახლოდა. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით 12 პუნქტზე, რომლის დაკმაყოფილებაც მოუწევს საქართველოს იმისთვის, რომ მიიღოს ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსი და ასე ვთქვათ, ამ საკითხებზე სასაუბროდ ასოციაცია ევროპის დროით თავმჯდომარე ეკა ქარდავა გვერთობოდა.